მოგესალმებით, თქვენ უყურებთ ნუტრიმაქსის საკვების გამოყენების ვიდეო ინსტრუქციას, სადაც გაგიზიარებთ ღორის მზა საკვების Pig Max-ის სწორად გამოყენების მეთოდებს ზრდის ყველა ეტაპისთვის, სტარტის ფაზიდან გროუერ ფინიშის ფაზამდე. Pig Max სტარტი თქვება დაიწყეთ მაშინ, როდესაც გოჭი მიახსნეს 12 კილო ცოცხალ წონას და შეწყვიტეთ 25 კილო ცოცხალ წონაზე. ამ პერიოდში ნორმალური მოვლის პირობებში გოჭმა უნდა მიიღოს დაახლოებით 25 კილო Pig Max სტარტი. Pig Max სტარტის ფაზის საკვების გამოყენება უმჯობესია დაიწყოთ გოჭის პრესტარტერის ფაზის საკვების შემდგომ, მაღალი დღიური წონამატის და უკეთესი ზრდა განვითარებისთვის. გაითვალისწინეთ საკვების გამოყენების წესი და კვების რეკომენდაციები. სამი დღის განმავლობაში მოახდინეთ წინა ფაზის საკვებში Pig Max სტარტის გადარევა ახალ საკვებთან უკეთესი შეჩვევისთვის. გოჭს საკვები მიეცით შეუზღუდავად მშრალი სახით ყოველგვარი დანამატების გარეშე. Pig Max სტარტის 25 კილოს ოდენობით გამოყენების შემთხვევაში სასუქი ღორი საშუალოდ იმატებს 13-15 კილო ცოცხალ წონას. Pig Max სტარტი დაბალანსებულია ყველა აუცილებელი საზრდო ნივთიერებით და მისი გამოყენების შემთხვევაში არ არის საჭირო სხვა დამატებითი საკვების ან საკვებ-დანამატის გამოყენება. ბურვაკის სარეალიზაციო კონდიციამდე მიყვანისთვის საჭიროა გადავიდეთ საკვების ახალ ფაზაზე, რა დროსაც გვჭირდება Pig Max Grower Finish-ი მზა კომბინირებული საკვები, რომლის გამოყენებაც უნდა დავიწყოთ 25 კილო ცოცხალი წონიდან 110 კილო ცოცხალ წონამდე. გაითვალისწინეთ კვების რეკომენდაციები. Pig Max Grower Finish-ის ფაზის საკვების გამოყენება უმჯობესია დაიწყოთ სტარტის ფაზის საკვების შემდგომ მაღალი დღიური წონამატების და უკეთესი ზრდა განვითარებისთვის. სამი დღის განმავლობაში მოახდინეთ წინა საკვების Pig Max Grower Finish-ის გადარევა ახალ საკვებთან უკეთესი შეჩვევისთვის. გახსოვდეთ, რომ Pig Max Grower Finish-ი დაბალანსებულია ყველა აუცილებელი საზრდო ნივთიერებით და მისი გამოყენების შემთხვევაში არ არის საჭირო სხვა დამატებითი საკვების ან საკვებ-დანამატის გამოყენება. სასურველი შედეგის მისაღებად გარდა ხარისხიანი საკვებისა მნიშვნელოვანია მუდმივად ჰქონდეს ბურვაკს წვდომა სუფთა სასმელ წყალთან. შეუქმნათ ასაკის შესაბამისად ოპტიმალური პირობები, მათ შორის ტემპერატურისა და ტენიანობის კონტროლი, რათა მივიღოთ ნაკლები დანახარჯით მეტი შედეგი. ვიზრუნოთ ბურვაკის ჯანმრთელობასა და დავიცვათ დაავადებებისაგან. ყველა ზემოთ ჩამოთვლილი პროდუქტი დამზადებულია თანამედროვე ტექნოლოგიებით და აკმაყოფილებს საქართველოსა და ევროკავშირის სტანდარტებს. მათი გამოყენება ხელს უწყობს ბურვაკის ეფექტურ ზრდას და ამცირებს ფერმერის დანახარჯებს. კვების შემდგომი ფაზის ვიდეო ინსტრუქციის სანახავად დაასკანერეთ შესაბამის პროდუქტზე დატანილი QR კოდი ან მიყევით ჩვენს ვიდეო ინსტრუქციებს. არ დაგავიწყდეთ გამოიწეროთ არხი და გაგვიზვეროთ თქვენი ინტერესები და შეკითხვები კომენტარებში.